Болниши ачаридан часахлебули эмигрантები დაუსაძლეს საყოფაცხოვრებო პირობებს უჩივიან ირემაძეების ოჯახი, რომელსაც მეცხრე არხი სტუმრობდა წლებია საცხოვრებელი ფართის დაკარგვას ცდილობს. ადგილობრივი ხელისუფლებამა დახმარებას პირდება, თუმცა დღემდე უშედეგოდ. Полнисис муниципалитети сопал хати сопалше экомигрантები გაუსაძლეს პირობებში იმყოფებიან. აჭარიდან ჩასახლებული ფატი ირემაძე ოჯახთან ერთად წლებია საცხოვრებლად გამოუსადეგარ შენობაში ცხოვრობს, თუმცა ირემაძეებს ეს ფართიც არ აქვს დაკანონებული. 5 წელია რაც აქ ცხოვრ, მე 5 წელია უკვე. 3 წელია მიუმართე გამგეობას, ცოტა დახმარება რა, მაინც ერთი ოთახი ბავშვებს გაუკეთო მეთქი, მაგრამ ბიუჯეტში თანხა არ არისო ჩვენო, ვერ დაგეხმარების ჯერჯერობითო და როდის იქნება, არ ვიცი, ბიუჯეტში თანხა. საცხოვრებელი ფართის პრობლემის მოსაგვარებლად ეკომიგრანტებმა ბოლნისის ადგილობრივ გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა როგორც თავად ამბობენ, უშედეგოდ. ხულოს რაიონშიც მიმართეთ, ვაშალომიძესაც მიმართეთ, ჩასახლებელთან სახლების მიურსაც მიმართეთ, სააკაშვილისაც, ბოლნისის მუნიციპალიტეტსაც თითქმის ყოველ თვეში, მაგრამ უკვე შეგვისწავლეს და ეჭი რომ დინდა ეგიდე ინახვენ, იმალვია. მეცხრე არხმა კომენტარისთვის ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოციალური დახმარებისა და მიგრაციის სამსახურის ხელმძღვანელს მიმართა, თუმცა ადგილობრივ გამგეობაში მიმდინარე საკადრო ცვლილებების გამო გოჩა თაგვაძემ საუბარი არის ურვა. მუნიციპალიტეტის გამგებელი გიორგი დაოშვილი კი პრობლემის გაცნობასა და მოგვარებას დაგვპირდა. ამ დღეებში თქვენთან ერთად შევხვდით სოფელში და ადგილზევე მიიღეთ იმ გადაწყვეტილებას, რა გადაწყვეტილებებს არის საჭირო მიიღოთ. საბოლოოდ როდის მოხდება ეკომიგრანტების საცხოვრებელი ფართის პრობლემის მოგვარება ჯერჯერობით უცნობია.